უდიდესი საღესასაულო ლოცვა და უდიდესი საღესასაულო წირვა, ვინაიდან მაცხოვარი იშვა უფალი ჩვენი იესო ქრისტე და გაბწყინებული უნდა შევხდეთ კეთილი ხასიათით, კეთილი გონებით და ყოველვე სიკეთით, რამე თუ მობრძანდება მაცხოვარი, რომელმაც ესე იგი სასუფეველის კარები გაგვიღო და იწყება მეორე ცხოვრება ზეციურ სასუფეველში. სახალწლო განწყობა, რომ თითოეულ ქრისტიანში ამაღლებული უნდა იყოს, ამის მიზეზებს პეტრე პავლეს ტაძრის დეკანოზი გვიხსნის. მამა გიორგი დღესასწაულების მხრივ დეკემბრისთვის გამორჩეულობაზეც ამახვილებს ყურადღებას. რა თქმა უნდა, 2016 წელმა უამრავი სიახლეები მოგვიტანა, მაგრამ ყოველთვის ადამიანის აზრი და გონება უკეთესობისკენ მიდის და ესეც ასე უნდა იყოს, თავისთავად ცხადია. დეკემბრის თვეში მაცხოვრის შობა არის. ამავე დროს აქ ცოტა განსხვავებული არის 25 დეკემბერი, რამე თუ ჭეშმარიტად 7 ანვარი ახალი სტილით, მაგრამ ძველი სტილით კი 25 არის, იესო ქრისტეს შობა არის და მთლიანად მთელი სამყარო და მართლმადიდებლური სამყარო ულოცავს ერთმანეს ალილოთი და საგალობელით, რა თქმა უნდა. ეს 14 დღის და განსხვავება, რა თქმა უნდა, ვირუსის კალენდარით მოხდა. მამა გიორგი გაბუნია სახარების კალენდარზეც საუბრობს და აღნიშნავს, რომ ახალი წლის მარხვაში აღნიშვნა სწორედ იმითაა გამოწვეული, რომ სახარება ძველ წელთაღრიცხვაზეა გათვლილი. ჩვენი ახალი წელი ახლით მარხვაში ხდება, მაგრამ სახარება გათვლილი არის ძველი წელთაღრიცხვით. და როდესაც სახარება ირჩევა დღისა, იგი მხოლოდ და მხოლოდ უნდა გამოარჩიო ძველი თარიღითა და ძველი წელთაღრიცხვით, ვინაიდან ასე არის დაწერილი იესო ქრისტეს შობიდან ახალი აღთქმა. მამა გიორგი გაბუნია შობის ტრადიციაზე საუბრობს და მრევლს მეუფის მოწოდებას ახსენებს იმის თაობაზე, რომ ყველა ოჯახი შობას სარკმელთან ანთებული სანთლით უნდა შეხვდეს, ნიშნად იმისა, რომ მათ სახლებში იშვას უფალი. მისი უწმინდესობა და უნეტარესობა მოგვიწოდებს იმას, რომ შობის დღეს ფანჯარასთან ანთებული სანთელი დაოდოთ. რატომ? ეს ნიშნავს იმას, რომ რამე თუ ქართველი კაცი ძალიან სტუმართმოყვარე არის, ყველას ესე იგი სულიერად მოუწოდებს, რომ შემობრძანდეს ოჯახში და მიიღოს ის მადლი, რაც ქართველ კაცს გააჩნია. მამა გიორგი გაბუნია დამდეგ 2017 წელს გვილოცავს და იბერიის გაბწყინების წელს გვისურვებს. მოგილოცავთ, დაგლოცავთ. მე თვითონ არ გავკადნიერდები, მაგრამ სრულიად საქართველო გაგვიბწყინოს უფალმან ღმერთმან, როგორც ის წერია იბერიის გაბწყინება და გახარებული იყოს ქართველი კაცი თავის მამულში. 2017 წელი მოგცემს იმას, რომ დალაგდეს თითქმის ყველა ის მტკივნეული საკითხები, რაც ჯერჯერობით კიდე ჩვენს ქვეყანაში არის, მაგრამ რამე თუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ქვეყანაში ცხოვრობ და მისი ლოცვა შეგვეწევა, ქართველ კაცს სატირალი არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია ენა, მამული, სარწმუნოება და ყოველივე ისიკეთე, რაც დედამიწის ზურგზე არის, არა ყველაფერი საქართველოში არის მოყოთამოყრილი. ახალი წლიდან ერთ კვირაში მართლმადიდებელი სამყარო ქრისტეშობის დღესასწაულისთვის ემზადება.